მოდით ვნახოთ რა ხდება ამ დახურულ კარს მიღმა. ამ დარბაზში მალე იმ 227 სკოლის მასწავლებლები და მოსწავლეები მოიყრიან თავს, სადაც მედიაწიგნიერება როგორც ცალკე არჩევითი საგანი ისწავლება. დღეს კომუნიკაციების კომისია მედიაწიგნიერების კონფერენციას მართავს, რომელიც მედიაწიგნიერების სწავლების შესახებ გამოცდილების გაზიარებას ემსახურება. აი ეს კი ის სახელმძღვანელოებია, რომლებიც საგნის სწავლებისთვის შევიმუშავეთ და რომელსაც დღესდღეობით 227-ვე სკოლა აქტიურად იყენებს. უნდა ითქვას, რომ ღონისძიება საკმაოდ საინტერესოდ წარიმართა და მოიცვა ისეთი თემები, როგორებიცაა მედიაწიგნიერების როლი დღევანდელ სამყაროში, ამ საგნის სწავლების მეთოდები, შემეცნებითი აქტივობები და სხვა. ამ მომენტში კი დიდ ეკრანზე გავუშვით ვიდეო, სადაც ეს მოსწავლეები მონაწილეობენ და მგონი აუდიტორიის წინაშე ცოტათი გავაწითლეთ კიდეც. შეხვედრის ბოლოს კითხვა-პასუხის სესიაც გაიმართა, რა დროსაც მოსწავლეებმა გამოთქვეს სურვილი წვლილი შეეტანათ მედიაწიგნიერების კიდევ უფრო განვითარებაში, რაზეც პასუხად მიიღეს, რომ გამოწვევა მიღებულია. ვიდეოს ბოლოს კი გეტყვით, რომ კომისია მსგავს ღონისძიებას ქალაქ ქუთაისშიც გამართავს, საიდანაც აუცილებლად დაგიბრუნდებით.